მოგესალმებით. დღეს არის 21 ოქტომბერი, არის სამშაბათი და მე ვაგრძელებ ჩემი ვიდეო განხილვების სერიას, რომელიც დავიწყე ალბათ 1 თვის წინ. ჩავწერე 3 ვიდეო და ვაპირებდი გავჩერებულიყავი, მაგრამ გარემოებებმა დრომ და ასე შემდეგ მოიტანა, რომ კიდევ ვაგრძელებ, არ ვიცი რამდენად კიდევ დიდხანს გაგრძელდება, მაგრამ იმედია რომ დავინახე რაღაც საჭიროებასავით ახლა არც იდეალური დროა მისთვის ზოგადად გულისხმობდა, მაგრამ მაინც რომ თუ ვინმე დაინტერესებს და საინტერესო იქნება და მეც ალბათ გავერთობი მაგისტვის წერ და რას წერ გეტყვით ხო, ვინც დავუშვათ პირველად და მეორედ უყურებს, უფრო პირველად მეორედ უყურებს იცის, რომ რასაც როდის სპორტული რასაც როდის რაღაც პაკეტებს თამაშობ, შევცდილობ რომ განვიხილო, უფრო მეტად თამაშობ ვიდრე განვიხილავ და მე ამ განხილვას ვტვირთვავ YouTube-ზე, სადაც შეგიძლიათ ნახოთ, არ ვიცი, ხომ კიდევ ერთხელ ალბათ რამდენად საინტერესო იქნება, არ იქნება ეგ უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. ხო, რა ხმას რაც შეეხება იმედია დღეს უკეთესი იქნება. სამწუხაროდ მიკროფონი ისე ვერ ვიშოვე, მაგრამ ვერ ვიშოვე რა, არ ვარ მომზადებული, ესეც სპონტანურად გადავწყვიტე, მაგრამ ალბათ რომელიმე ჩაწერას გავაკეთებ ისე, რომ სრულიად ხარისხიანად იყოს მიკროფონიც გქონდეს და ასე შემდეგ რა. ხომ, ახლა რაც შეეხება რამ ტურნირს, რასაც ვთამაშობ, ეს არის პირველი ლიგა დაიწყო 19 ოქტომბერს. ზოგადად ეგეთ ერთ ჩაწერაზეც ვისაუბრე, რომ არსებობს ეგეთ სუპერლიგა, უმაღლესი ლიგა და კიდევ პირველი და მეორე ლიგა რა. სუპერლიგა და უმაღლესი ლიგა დაახლოებით 5 კვირაში ერთხელ ტარდება და პირველი და მეორე ლიგა უფრო ხშირად რა. კავკასიის უნივერსიტეტში ვისაც სურვილი გაქვთ, შეგვიძლიათ მიხვიდეთ ითამაშოთ და მეც ახლა არ ვიცი როგორი პაკეტი იქნება, გახსნით ტურნირი იყო, ველოდები რომ შედარებით მარტივი უნდა იყოს და მიზნად დავისახავ 15-ზე მეტი ავიღო 24-დან და ზოგადად ალბათ შეხედავთ როგორ თამაშობ სუპერლიგის ერთ-ერთი მოთამაშე. პირველი ლიგის პაკეტს, ვისაც სასწავლი აქვს, რამე შეგიძლიათ ისწავლოთ, ან პირიქით არ ისწავლოთ რა, ან უფრო მეტად ხო მოკლედ რა, როგორც არის, თქვენი სურვილის სამეფრი გამოიყენეთ. ხო, მოკლედ დავიწყოთ ნელ-ნელა, პირველი ლიგა, ტური, პირველი 19 ოქტომბერი, ავტორ-რედაქტორები ბექა ხიტირი, გიორგი ხარაიშვილი, როგორც ჩანს ტესტერები არ ყავდათ ან გამორჩათ ტესტერების ჩამატება პაკეტში. ჩემი მხრივ მადლობას გადავხდი პაკეტის პასუხების გადამტენებელს, რომელიც დამეხმარა ჩემ მეგობარს ლუკა ლომსაძეს. კარგი ადამიანია და მოდი დავიწყოთ. ნახოთ, სტანდარტულად რა წავიკითხავ კითხოს, დროს ჩავთავ და შევეცდები გამოვიცნო და ვნახოთ რა იქნება. ერთი შევამოწმებ ხომიდის ჩაწერა, ოკეი, ყველად არ ვილაპარაკო ამდენი, კაი, დავიწყოთ. გირჩევთ ჩაიწეროთ. ექსის შესახებ ინფორმაციის ძიებისას შევხვდებით ცნობებს ჯერ კიდევ მე-9 საუკუნეში მცხოვრებ გამბედავ მუსლიმზე, სახელად აბას იბრ ფირნასი და კორდობაში არსებულ კოშკზე, თუმცა ადამიანთა უმრავლესობისთვის იქსი ერთ იტალიელთან ასოცირდება. და სახელად იქსი ერთსა და იმავე ასოზე დაწყებული ორი სიტყვით. კაი, დროს ჩავთ. ოკეი, ცოტა გრძელი კითხვა, ჩაწერა რატომ მოგთხოვ, ეს მაგას შეჯერებით კარგად ვერ ხვდები რა. მე-9 საუკუნეში მცხოვრები გამბედავი მუსლიმი, აბას იბრ ფირნასი. სახელს ხო არა აქ რამე კავშირი და კორდობაში არსებულ კოშკზე, ფირნა. არაფერი არ სახელზე არ მახსენდება რა. თუ კოშკია და გამბედავია, სავარაუდოდ რაღაც უნდა გაეკეთებინა ამ კოშკზე, ან ნასულიყო, ან უნდა გადმომხტარიყო. იქსი უნდა დაასახელოთ ორი სიტყვით, რომელიც ერთსა და იმავე ასოზე იწყება. პირველი იტალიელთან ასოცირდება. და ანჩი ხო არ არისო და რაღაც
ფრენაზე თუ საფრენის საშუალება პირველი რა შეიძლება იყოს პრიმიტიული რაღაც პირველი პარაშუტი დავუშვათ პირველი პარაშუტი არ მოწონს ჩემი ვერსია რა ცოტა მარტი პაკეტს ველოდი მაგრამ ეს არ ჩანს როგორც ჩანს ეგეთი მარტივი როგორც მე მგონა ერთი შეხედვით ოკეი პირველი პარაშუტი ყოფილა სერც ჩავიწერ და კომენტარს წავიკითხო პარაშუტის პრინციპით მომუშავე ფირნასი პარაშუტის პრინციპით მომუშავე მოწყობილები მეშნება იყო ხო არ ვიცი აქ X-ი ერთსა და იმავეს დაწყობილი არის სიტყვით ცოტა გრძელი კითხვა მომეჩვენა და ცოტა ზედმეტ ინფორმაცია სახელი დიდად არაფერს არ გაძლევს სკოლაში კიდევ მოსვლენი გასდანჩენი ნორმალურია X-ი ერთი და ერთთან ასოცირდება პირველი ხო როგორც წესი ადრე თქვი რომ გახსნელი კითხვები რაღაც გარი რომ ამ კითხვის ნომერთან არის პირველთან დაკავშირებული ეგეთი ის არის რაღაც როგორც კონვენცია თუ რაღაც რაც მე დიდად აღარ მომწონს იმიტომ რომ უკვე მისაიდა ძალიან მარტივად ამოხსნათ და ამოცნობადი მაგრამ მაგას ხოლმე უნდა დააკვირდეთ როგორც ეს რომ პირველი კითხვა რაღაც პირველი ხო არ არის ცეცხლიანი თო ყინულის გალღობა და ასე შემდეგ რა რაღაც სასიამოვნო დაწყება მოკლედ პირველი პარაშუტი გავიარეთ კაი შეკითხვა ნომერი 2 2025 წელს GT3-ის სატესტო სეზონში GT3-ის სატესტო მონაწილეობისას მაქს ვერსტაფენმა დამალა თავისი იდენტობა და გამოიყენა ფსევდონიმი ფრანც ჰერმანი თუმცა ფანებმა იგი უპრობლემო დამოიცნეს ამასთან დაკავშირებით ერთმა იუზერმა ცნობილ პერსონაჟთან ალუზიის გამო მაქს ვერსტაფენს დაახატა ერთი აქსესუარი და ასახელეთ ეს აქსესუარი GT3 რას გვაძლევს არც არაფერს თავისი იდენტობა და ფრანც ჰერმანი თუმცა ფანებმა იგი პრობლემა დამოიცნეს ერთი აქსესუარი და ასახეთ ეს აქსესუარი ცნობილ პერსონაჟთან ალუზიის გამო და როგორ დამალა თავისი იდენტობა მაქს ვერსტაფენმა მედ მაკა ჰოლანდიელია ხო და შეიძლება მაქსი რახან არის მედ მაქსი რაღაცნაირად დამალა დართ კიდევ შლემი ხوار დაიფხურა და დართ ვეიდერი ხوار შეიძლება იყოს დართ ვეიდერი თუ არის ლაიტსეიბერი ხوار და ამატა უბრალოდ ვარსკვლავი არ მოწონს მგონია რომ შლემით დაფარა თავი დაიფარა და ამის გამო კიდევ რაღაც მიახატეს თუ ის არის ერთი აქსესუარი არ ვიცი მოდი იყოს ლაიტსეიბერი არ მოწონს მაგრამ იყოს ოკეი სათვალე ოკეი, ეს ვერ გამოიცანი. ცოტა უცნაურია თავისი იდენტობა დამალა და სათვალი რატო შეადარეს ოკეი, ნორმალური ალბათ, ხო მე ვერ მივხვდი, მე მგონა რომ იდენტობასთან ერთად რაღაც იმითაც დაიფართო რა ეგრე მართლა აბსურდია, რომ სახელი შეიცვალა და გარეგნულად არაფერი შეუცვლია მაშინ დამალო რაში მდგომარეობდა ეგ არ ჩანდა კითხვაში ალუზიის გამო დაასახელეთ ეს აქსესუარი ხო არ ვიცი მე დიდად არ მომეწონა ეს კითხვა მაგდა ბევრი აქაც ცოტა გრძელი კითხვა და ჭირს ერთ წუთში აღთქმა და რაღაც საჭირო ინფორმაციის გამოტანა რა იყოს მაქს ვერსტაფენი კი არა და სათვალე ხო აქ არ ვიცი რა გირჩიოთ ალბათ აქ ალუზია კი არა და ის ვისაც მოუვა რომ მარტო სახელი
დამალო მაგას ვინც მიაქცევს ყურადღებას ის ალბათ აიღებთ. კაი, მესამე გიორგი ხანიშვილი. 2020 წელს გამოვიდა ლიტერატურულ ნაწარმოებზე დაფუძნებული თამაში, რომელშიც მოთამაშეს შეუძლია მიიღოს გარკვეული გადაწყვეტილებები. კრიტიკოსი მარია მელუსო თამაშის საუბრისას აღნიშნავს, რომ ამ გადაწყვეტილებებს შორის არანაირი სხვაობა არ არის, თუმცა მაინც სხვებზე უფრო სწორია. დაასახელეთ ერთი წუთის შემდეგ ეს ლიტერატურული ნაწარმოები. ალბათ ცხოველების ფერმა, ანუ ბოლო ნაწილით. ზოგი ცხოველი თანასწორია, მაგრამ ყველა ცხოველი თანასწორია, მაგრამ ზოგიერთი უფრო თანასწორია. მაგაზე ეს ფრაზა ალბათ მინიშნება. დანარჩენი ალბათ უბრალოდ შენი ხმა, რომ გადაწყვეტილებები მიიღოს. საინტერესოა ცხოველთა ფერმაზე თუ გამოვიდოდა თამაში, მაგრამ ალბათ ყველაფერზე გამოდის და ამაზეც არ იქნება. ეხლა დროს აღარ გავწელო და ვფიქსირებ ცხოვრების ფერმას და ვნახოთ სავარაუდოდ სწორი იქნება. ნაწარმოების ავტორი, ოკეი, ბოდიში ავტორს გეკითხებოდნენ ორველი. დაღლილი რო არ გისაჩაწერა მეწერს ცხოველთა ფერმაზე ალუზია, ყველა ცხოველი თანასწორია, როგორც თქვი. ხო, აქ უბრალოდ ამას რო გაიგებდა თუ რაღაც ალუზია მოგივა, აიღებ თუ არა და მერე. ოკეი. შემდეგი შეკითხვა. ვიდეო თამაში Expedition 33 ფრანგული კომპანიის მიერ შექმნილი ვიდეო თამაში Expedition 33 ფრანგული კომპანიის მიერ შექმნილი ხაზგასმით ფრანგული თამაშია. მისი პერსონაჟების დიდი ნაწილი კამპანიის განმავლობაში ხმლით იბრძვის, თუმცა თამაშში არსებობს ნახევრად საიდუმლო იარაღი X-ი, რომლის გამოყენებაც მოთამაშეს ხმის ნაცვლად შეუძლია. ზოგიერთი ისტორიული წყარო X-ის გამომგონებლად ავგუსტ ცანგს ასახელებს. დაასახელეთ X-ი ერთი სიტყვით. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხვდები Expedition-ს ფრანგული, ხაზგასმით ფრანგული თამაშია. ანუ რაღაც ფრანგული უნდა იყოს, ხო? თუმცა არსებობს ნახევრად საიდუმლო იარაღი. რას ქვია ნახევრად საიდუმლო იარაღი? X-ი ერთი სიტყვით. ფრანგული თამაში რახან არის? შენ თეთრი დროშა ვიფიქრე, რომ სუნებდებიან, მაგრამ ერთი სიტყვით არ არის. რომლის ხმლის ნაცვლად შეუძლია რაღაც გრძელი უნდა იყოს. გრძელი და ფრანგული, ხო? ბაგეტი ხო არ არის, შეიძლება უბრალოდ პური იარაღი. რაღაც სახუმარო რო არის იარაღი არ მგონია, რომ ისევ იარაღი იყოს რა. რაღაც გრძელი და ფრანგული. ანუ მეორე ნაწილი რას გვეუბნება, სახელი უნდა ავგუსტ ცანგი. ანუ ავგუსტ ცანგი ვინ არის საერთოდ? მოდი ბაგეტს დავაფიქსირებ და ვნახოთ. ოკეი, ბაგეტი. ეს ნაწილი საერთოდ რატო არის? ზოგიერთი ისტორია X-ის ანუ დაასახელეთ X-ი ერთი სიტყვით, ეს საერთოდ გავუნდეს ავგუსტ ცანგი ან ბაგეტის გამგონებლის ვინაობა თუ არ იცი რაში გეხმარება, მაგას ვერ ხვდები რა. და კითხვას ის უბრალოდ და გხლის. არ ვიცი, მოგატიეთ. ხო, დანარჩენი რა, სახუმარო რახან არის, ხო, ეს და რაღაც ხუმრობა უნდა იყოს და სხვა იარაღი არ არის, ფრანგული და გრძელი ხმას რაც გავს. ხო, ეს მეორე ნაწილი, როგორც თქვი. We have a global ეს გაიწავკითხა. Reddit-ის ერთმა იუზერმა ფილმ დიონს სახუმაროს სურათზე მიუძღვნა. და აღადგინეთ სურათიდან წარსული ინგლისურენოვანი სიტყვა.
ხო არ ვიცი დიონია და რაღაცა გლობალური დათბობის ხო არ არის გლობალური პრობლემა просто კი არა და უბრალოდ მოპატიეთ ეს სურათი რა შეხმარება რომ ისინია ხო უდაბნოს ურჩხულები აქტიურში რაც არის და გლობალური ოკეი ეს დრო ჩართე მგონი არ ჩამირთავს 30 წამს ვიფიქრები 50 გავიდა გლობალური დათბობის ნაცვლად გლობალური გამყინვარების პრობლემა ხო არ არის globalized age problem არ მგონია ისევ მოდით და გლობალური დათბობა იყოს რა ხო არის просто комментарий тем самым розовым მოკლებით გამოჩნდა ოკეი ხო ну ანუ გლობალურზე რა სიტყვა გახსენდება რა და პრობლემაზე მაგაზე გარი კითხვა კარგი გადავიდეთ შემდეგზე ფრედერიკ სმიტი ყოველთვის იღბლიანი იყო ჯერ ვიეტნამის ომში სიკვდილს არაერთხელ გადაურჩა მერე ფედექსი დააფუძნა რომელიც თავდაპირველად წარმატებული არ იყო 1972 წელს კომპანიას იმის მეოთხედი თანხა გააჩნდა რაც ფუნქციონირების გასაგრძელებლად ესაჭიროებოდა ამიტომ ფრედერიკ სმიტმა აიღო თარჩენილი თანხა აიღო და გაემართა დაასრულეთ ერთი წინადადება ტოპონიმის გამოყენებით სავარაუდოდ ლას-ვეგასში ან ტოპონიმის გამოყენებით ლას-ვეგასის კაზინოში ან ატლანტიკ სიტიში რატო არა და რატო ლას-ვეგასში რახან ამერიკელია ეგენთო ეგორი და შეიძლება კონტინენტური ევროპაზეც სადმე მონტე-კარლოში ხო ახან მარტივია სავარაუდოდ მოდი გავაჩერებ და ლას-ვეგასს დავაფიქსირებ ხო აქ სიკვდილს გადაურჩა ეს პირველი ნაწილი საერთოდ არაფერს შუაშია იღბლიანი რო იყო შეიძლება თქვა რომ ყოველთვის იღბლიანი იყო ვიეტნამის ომი და ფედექსი არაფერში გვეხმარება რა უბრალოდ კითხვას აგრძე ანუ ზოგადად რო თამაშობ რა კითხვას რო დავწერ ხოლმე ახლა ცირილიკური გადახვევა რა დიდი ხანი მეც ახლა აღარ აქტიურად კითხვებს რა ადრე როცა წერდი რა უმეტესად წერდი ჩემი პერსპექტივიდან რა ამ როგორ იყო საინტერესო და რაღაც ხო ეგ ბუნებრივიც არის დავრჩები კი ბატონო ახლა და რას გულისხმობ რომ კარგი კითხვა რეალურად იწერება მაშინ როდესაც ანუ მოთამაშის პერსპექტივიდანაც უფრო მეტად შეხედავ რა ეგ ძალიან გვიან აღმოაჩინე კი ანუ გვიან გავითავისე ეგ რა და ახლა რომ წარმოიდგენ ანუ თამაშობ რაღაც 24 ბევრი არ არის შეიძლება 48-აზეც რაღაც რა ყოველ ჯერზე რომ მოდის ესეთი გრძელი კითხვა გიწევს ამხელა კითხვის გააზრება მე იქნას სწორი შინაარსის გამოტანა და იმაზე ფიქრი რა და ეგეთი მენტალური ის ცოტა გხლის ხოლმე რა როგორც წესი რა ამხელა კითხვები როცა მე იაზრე მე ფიქრო მე იხლები და არ გიტოვებს კარგ შთაბეჭდილებას რა, იმიტომ რომ მოთამაშეები ჩვეულებრივი ადამიანები არიან რა. ზოგჯერ რასაც როდის თამაშიდან უფრო დაღლილი წამოსურვა, ვიდრე რამე ფიზიკური შრომიდან. ხო, და ამიტომ მგონია რომ არავისთვის, ბევრისთვის უფრო საინტერესო არ არის რა, რომ ასეთი გრძელი კითხვები მოისმინოს კონკრეტულად ამას არ გულისხმობ რა ამ პაკეტს და ამ ზოგადად გულისხმობ, რომ ძალიან გრძელი კითხვები ისინი ჩაიწეროს, რაღაც იმაზე იფიქროს და მე აღმოჩნდეს რომ ნახევარი კითხვა ტყუილა და არაფერი ინფორმაცია არ ყოფილა ისეთი რაც დაგეხმარება კითხვის გამოცნობაში. ახლა ეს იყო ლას-ვეგასი და ჩვენც გავაგრძელოთ
ჩვენი მოგზაურობა. თქვენს წინაშეა ინტერნეტ ხუმრობაზე ინტერნეტ ხუმრობაზე გამოსახული, რომლებიც დამალული სიტყვები ერთმანეთის ანტონიმებია ერთი წუთის შემდეგ სახელით ერთი სიტყვა მაინც. ეს ვინ არის? კარლა. მარჯვენა მეცნობა თითქოს, მაგრამ ახლა ვერც ვადიდი. კარლ, ეს ის არ არის დრედი. კარლ. ლეკოლასი ბორომირი. ეს ბეჭდების ბრძანებელია. არ მახსოვს დავიწყდა. კარლ. არ ვიცი მოპატიეთ ეს არ უნივერსიტეტს არ მაქვს. ფოტოზე კარლ ურბანი. კარლ ურბანი თუ არ იცანი, მაგალითად მე ვერ ვიცანი, მე ახლა არაფერს აზომი არ ვარ. მაგრამ როგორ უნდა გამოიცნო ეს კითხვა? ეს ურბანული და ეს რურალი. ჯერ ეგეთი ურბან და რურალი, ეგეთი ისიც ანუ ასოციაციაც არ მოდის პირდაპირ ეს ურბანული და საცმელი ურბანული რომელი ერთი წამი. ამაზე რა კომენტარს ვიღო. ანუ ეს გამოცნობა თუ იცი ახლა ამის გამოცნობას რა უნდა ურბანს იცნობ და ურბანს დაწერა. ერთ-ერთი მაინც ანუ რურალ ის გამოცნობაც არ არის საჭირო რა, გვარს დაწერ უბრალოდ და ხოდა ანუ მოკლედ არ ვიცი ესეთი კითხვები არ მომწონს რა იცნობ და დაწერ არ იცნობ არ დაწერა საინტერესო რამე სად არის. ანუ რაზე გიწევს აქ ფიქრი უბრალოდ რომ თუ არასდროს არ გაგყავს ნანახი რავი არ ვიცი. კარლ ურბანი აზე ხარ ერთი წუთით ყოველად. ერთს ვერავის ეხმარებ. შეკითხვაში ცვლილება მერვე. ტერი პრეტჩეტის ერთ-ერთ წიგნში პერსონაჟი რომელიც ზაღლია, სკეპტიკურად ზაღლია, ცდილობს სხვა სკეპტიკურად განწყობილი პერსონაჟები დაარწმუნოს, რომ მათ თავს რაღაც ანომალიური მოვლენა ხდება. მათ დასარწმუნებლად ზაღლი ხვდება, რომ ნახა სიზმარში, რომელშიც იყო ასეთი. და სახელით რა სიტყვა ჩანაცვლებული სიტყვით ასეთი. ცდილობს დაარწმუნოს რაღაც ანომალიური ნახდება. ეხლა ერთადერთი რაზეც ვფიქრობ, რომ ახან მერვე შეკითხვა შეიძლება იყოს 8 ფეხა რა. იყო 8 ფეხა. ასეთი, ანუ ეგ კარგი სიტყვა თამაშია ქართულად რო გამოდის, ანუ 8 ფეხა როგორც 8 ფეხიანი და როგორც არსება რა, მაგრამ ახლა დანარჩენი კითხვა თითქოს არაფერი არ მიანიშნებს რა, ორკუდიანი რაღაცა, სამთავიანი. სამთავიანიც რატო არა, ცერბერი იყო სამთავიანი, ანუ ანომალიური მოვლენა ხდება. და სამი თავი ამოვიდა. მაგარ შორის მოქვერსია, რეალურად მგონია რომ ახლა რახან სამთავიანი ყოფილიყო ალბათ რომ მაინც მესამე კითხვა დასვამდე. ამიტომ დავფიქსირებ 8 ფეხას. ანას არა სამთავიანიც მომწონს, ეგ კაპიტანობა რთული ახლა რა უნდა არჩიო. ოკეი, არ დამწდა, არც ერთი არ ყოფილა, ამიტომ აფერადი.
რომ თვითონ კი არ იყო სიზმარი, იყო ასეთი მაგალითად კითხვა ვერ გავიაზრე. ხო, ეს ჩემი ბრალია. თორე ალბათ აღებადი შეიძლება იყო ფერად. ვერ არჩევენ. ეს ნორმალურია. ეს ნორმალური კითხვა იყო. ფერებს ვერ არჩევენ და ფერად იყო. ოკეი. კრისტიან ნიანგს შეკითხვაში ცვლილება, რომელიც 1977 წელს დაწყებული საფილმო ფრენჩაიზის სუპერფანია, აქვს X-ი, რომელზეც გამოსახულია X-ინი და ასახელეთ X-იც და X-ინიც თითო სიტყვით. აქვს, აშკარად ვარსკვლავური ომებია და ვიღად რაღაცა lightsaber რაღაცა ნივთი, რომელიც ან რომ პერსონაჟი X-ინი, C-3PO, Darth Vader, Luke Skywalker, ახლა ყველას ვერ ჩამო X-ინი. აქვს რა აქვს? Han Solo. X-ინიც. X-იც და X-ინიც. Lightsaber-ით და რაღაც. Yoda და Yodini. კიდევ ის შეიძლება იყოს გამოსახული. Yod. არ ვიცი, აშკარად ვარსკვლავური ომებია. 77 წელს როცა გეუბნებიან და ფრენჩაიზს ვარსკვლავურ ომებზე უნდა იფიქრო, ახლა მე პასუხს ვერ მივხვდი, მაგრამ მიმართულება ძალიან მარტივია. ეს მარტივი X-ი ხოთილი. ორი მზის ჩასვლა თუ ამოსვლა. ოკეი. X-ი და X-ი და მარტივია ხომ ეს. ჩემბრალი. ვარსკვლავური რაღაცა, რაც ვთავრდება ინზე და ვარსკვლავურ ომებში მარტივია. მე ვერ მივხვდი. გირჩევთ ჩაიწეროთ 2025 წელს გარდაიცვალა X-პერი, რომელიც ცნობილ ანიმაციურ ფილმში გამოიყენეს პერსონაჟის X-პერ სახელად X-ის მოდელად. სხვა X-ის სახელად დიზელი დაკარგვიდა 5 წლის შემდეგ იპოვეს ცხენირემის ჯოგებთან ერთად და ასახელეთ რა შეცვალეთ X. დიზელი. ეს რაღაც არსება ძაღლი მგონია, ძაღლის რომ რაღაც ჯიში უნდა თქვა. ანიმაციურ 5 წლის ცხენირემები ჩრდილოეთით არიან, ხო უფრო. ჰაჩიკოში რო ძაღლია ის რა ჯიშია, არ ვიცი, აღარ მახსოვს. ბალტო რა ჯიშია. ჩრდილოური რაღაც მგონია რომ ბალტო შეიძლება იყოს. რაღაც ძაღლის ჯიში მგონია, რომელიც რომელ ანიმაციურ ფილმში გამოიყენეს. და ანიმაციურ ფილმში ძაღლს სახელი აქვს. კაი, მოდი ბალტო იყოს, მაგრამ არ მგონია. ვირი. ცხენირემთან ძაღლი ალბათ ნაკლებად. ვირის სახელად პერი. ეს მეორე ფაქტი არაფერი ისეთი. ოკეი, ცხენირემ. ვირს ქვია ვირი, ეს ანიმაციურ ფილმში საკმაოდ არა ორიგინალურია. არ ვიცი. რაღაც არსება მე ძაღლი მეგონა უფრო ვიდრე პერი ვირი ან პერი X სახელი რატო გაშოში.
არ ვიცი, ამაზეც კომენტარს ვერ გავაკეთებ. ხო, ეს არ ვიცი რა, აქეთ როგორ უნდა გამოიცნო პრინციპში. ანუ ისევ თუ იცი რაღაც გაგახსენდა, ან იმათ ვერც რო ვერი ქვია რაღაც ეგეთი. მე-11 შეკითხვა. 1945 წელს სამხედრო ხომალდ დიდიაპოლისის ჩაძირვის შემდეგ 200-მდე ახალი X-ი გაჩნდა. სადახტო თამაშების პერსონაჟმა ჯოფრი ბარათეონმა საკუთარ მახვილს X-ის კივილე უწოდა და ასახა X-ი ერთი სიტყვით. აი ეს ქვრივის ქვითინი არ ქვია მაგის ხმალს. ჯოფრის ხმალს. ქვრივი გაჩნდა. ობოლის ქვითინი თუ ქვრივის კივილი თუ ქვითინი. მოკლედ ქვრივის რაღაც ქვია რა, ესეც მოდი ქვრივს დავაფიქსირებ. ეხლა ამ კითხვას რაც შეეხება, როგორ უნდა გამოიცნო. პირველი ნაწილი საინტერესოა, ხო, ესეც მგონი ცნობილი ფაქტია, რომ ინდიაპოლისი ჩაძირვა და რაღაც. მაგრამ მეორე ნაწილი ეხლა, მეორე გასაგებია სადახტო თამაშების პოპულარის ნაწილი, მაგრამ ჯოფრი ბარათეონი თუ არ იცი. ან ის თუ არ იცი, რომ სისასტიკით არის გამორჩეული. მაგას არ გეხმარება რა. ისევ ცოდნის წილი უფრო მეტია აქაც. ნუ გასაკვირი ნაწილი ლოგიკურია და რაღაცა ფიქრობ, რომ ვიღაცა დაქვრივდა და დაუბრუნდა და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე ნაწილი სად მიდის მაგას ვერ ხვდები. ნუ არაფერი უბრალოდ იცი და ესეთი მკითხების სიჭარბე უკვე ის არის რა, არ თავს კარგ ტონს ხომ. ლოგიკურად გამოსაცნობი კითხვები უფრო საინტერესოა, ვიდრე პირდაპირ ცოდნით. Okay. ეს არის თქვენ დაგირიგდათ ბაღდადის საერთაშორისო აეროპორტის წინ აღმართული ქანდაკების ფოტოსურათი 1 წუთის შემდეგ დაასახეთ მასზე გამოსახული ადამიანის ვინაობა. ხო, ეს სავარაუდოდ ის მოდი ჩავთავის ადამიანია პირველ კითხვის წესი რომ დაგვირიგეს. ხო, აი ჩაწერათ სეტყობა რო გეუბნებიან რომ ჩაიწერეო და კითხვის აღებაში არ გეხმარება, ესე იგი გამოიყენა მე ხოლმე შემდეგ კითხვაში რა ის სახელი უნდა ჩაგეწერა, რომ კარგად დაგემახსოვრებინა, რომ ეხლა ანუ ესეც ზამარტვია იქაც. ვიღაცა რა მიახსენეს და ბოლო კითხვა მთავრდება, რომ ვიღაცი უნდა დაასახელო, რომელიც ფრენასთან არის დაკავშირებული. ესეც კარგია ალბათ პირველი რიგისთვის, ვინც ეხლა იწყებს თამაშს და რაღაც საინტერესო ის არის. Ono გამოცდილ მოთამაშეებს არ ის არის ძალიან მარტივია. სწორად კარგი მიდგომა არა და ხო და ეგეთი დაკვირვება რომ თუ რაღაცას ახსენე ან თუ ახსენებენ ჩაიწერეთ რა და მე კითხვაში არაფერში არ გეხმარება ეგ ჩაწერა რა. ნიშნავს რომ რაღაც ვიღაც სახელი და გვარი ადგილი რაღაც მნიშვნელოვანი ახსენეს და შემდეგ კითხვასთან იქნება დაკავშირებული. ამას სახელს ახლა არ ჩავსქროლობ ახლა ანუ პირველ კითხვაზე ვინც იყო ის ტიპი მაგას დავწერა. ეს არის ფირნასი პირველი ხო რა კიდე ეგეც ექსპენ ვიღაცა დაფრინავს არ დადის და მაგიტომ ხო 7 მასა რა უნდა ავიღო მეორე ტურში გართულდება ამიტომ 15-მდე ალბათ ვერ ავალ 2004 წლის ფილმის გადაღებისას როლის შემსრულებელმა ბრედ პიტმა ერთ წინადადებაში ჩვენ ერთი სიტყვა გამოვტოვეთ ორჩერ ავადგინეთ ეს სიტყვა სარი აქილევსის დღესი გაიწყვიტა და აქილევსის როლის შემსრულებელმა ხო ასეც ეს პროცენტ ცნობილი ფაქტია და რამდენჯერ მემოსული კორეათის 4 წლად გადმოვიდა და რაღაც დღესი გაიწყვიტა უნდა გაიხსენოთ ამ პერიოდის ფილმები სადაც ბრედ პიტი თამაშობს
კითხვის ავტორის მოსაზრებით 1831 წლის ეს ნაწარმოები ზედმეტად არის გაწელილი და მისი სხვა ნაწილი სრულებით ზედმეტია, ამიტომ არ იქნებოდა ურიგო, რომ X-ი თავიდანვე X-ის ბედს გაეზიარებდა და ასახეთ X-ი ორი სიტყვით. ეს არის ალბათ შაგრანის ტყავი. ხომ მოკლდება ეგ და უფრო შემოკლებაზე ნაწარმოები. მაგრამ ძალიან დიდიც არ არის ხო შაგრანის ტყავი რაც მახსოვს. თუ არის აღარ მახსოვს. შაგრანის ტყავია ეს ხო რაღაცა რაც მოკლდება და ამ პერიოდის რა მე სამწუხაროდ ეგეთი ის მაქვს რომ სხვადასხვა პერიოდის ნაწარმოებები ნორმალურად ვიცი. ამიტომ ჩვენთვის მარტივია ესე უნდა იფიქროთ მე-19 საუკუნეში ნაწარმოები, სადაც რაღაც მოკლდება. ონლაინ მაღაზიის საკანცელერიო განყოფილებაში შეხვდებით სტილიზებულ ნივთს, რომლებიც კალმების და ფანქრების შესანახადაა განკუთვნილი. საინტერესოა, რომ კალმების და ფანქრების მოთავსება ამ ნივთში შესაძლებელია ზურგის მხრიდან. ხოლო აღწერაში კი ნახსენებია მარტი და ასახელეთ, რომელიც ცნობილი ადამიანის ფორმა აქვს ამ ნივთს. ეს არის იულიუს კეისარი, სავარაუდოდ მარტისიდები და მოკლეს სოციალ-სამჭრილობა და ეგეთი ბევრი ნივთია რა, დანების შესაწყობით და რაღაცების შესაწყობით, სადაც ბევრი რაღაც ვიღაცას უნდა ჩაარტყა და ჩაარჭა. არ მინდა დრო პასუხი აქ უბრალოდ ან მარტი არც აქ მარტსაც უნდა გახსენდეთ და არც ალბათ ეს მე მართლა ძალიან ცნობილია მიმია თუ სამი ფოტოები მოხუცებულთა ზოგიერთმა პანსიონატმა საკუთარი შენობების მახლობლად დაამონტაჟა X-ები, რომლებიც ნამდვილებით გამოიყურება. თუმცა ფუნქციური არ არის. ასეთი X-ების საშუალებით მცირდება რისკი, რომ დემენციის მქონე მოხუცები დაიკარგებიან. სუდი აგებულის ცნობილი ნაწარმოებში X-ის მდებარეობას უბრალო ბოძი და Z განთავსებული საგზაო ნიშანი აღნიშნავს და ასახელეთ X. ეს არის სავარაუდოდ გაჩერება. რომ იქ ხო რა ის გონის. ეს ფაქტიც სვენია სადღაც და ეს არის Spirit TV. ეს ყოს გაჩერება. გაჩერებაზე რომ მიდია, ანუ ფიქტორ გაჩერებაზე რომ თუ მოკლედ დადულად იპოვიან რა რომ იციან რომ გაჩერებაზე არიან. შეკითხვაში X-ით შეცვლილია ერთი სიტყვა. თქვენ დაგირიგდათ ბალტიმორის ფეხბურთის გუნდის ბალტიმორ X-ის ლოგო 1900 ბალტიმორულ მოსახლე არ გეკითხებით X და ასახეთ ადამიანი ბალტიმორ რეივენსია ეს ყორანია რა დაპო იყო ბალტიმორიდან. ხო, რაც შეეხება ამ კითხვას ესეც გრძელია. ადგილობრივ მოსახლეობას რომ ისცეს, უბრალოდ შეიძლება თქვა, რომ ამ ბალტიმორული გუნდის ლოგო დაასახელეთ ადამიანი მოისმა შემოქმედებაც მოახდინა ზეგავლენა აღნიშნული ლოგოს შექმნას. ან რაღაც მსგავსი რა სახელი ეწოდა ან რაღაც Edgar Allan Poe $2015 წელს მუსიკალური ბენდის Peking Ducks ფანმა დევიდ სპარგომ შეძლო კულისებში მოხვედრილი იყო, რის მისაღწევადაც მან დაცვის თანამშრომლის საჩვენა პირადობის მოწმობა და სმარტფონი. გვეთხარით
ვებსაიტის სახელის გამოყენებით გითხარით თუ რას აკეთებდა დევიდ სპარგო ამ ფაქტამდე რამდენიმე წუთით ადრე. ვებსაიტის სახელის გამოყენებით. ყოსერის შესამისა ვებსაიტი რაღაცა 15 წელს 2015 წელს იყო აქტუალური რა შეიძლება გაიგეთ ვინ აიღებდა სელფის რაღაცა ვებსაიტის სახელი რამთრან დომენი გულისხმობა თუ რაღაც მაგალითად Twitch-ი Reddit-ი რაღაც ეგეთი გარეთ იყო ხო რაღაც გამოვიდა გარეთ Peking Ducky სახელი რა შეიძლება შინორთან არის რამისთან დაკავშირებული შნურით რამდენიმე წუთით რადე პასუხი კომენტარი აიდიტებდა ვიკიპედიას არა ვებსაიტის სახელის გამოყენებით ცოტა ფილტრია რაღაც სხვა რამ აფან მოწმობი არა აფანე ეს მას საინტერესოა ხო რაღაც გააკეთა და წერად რომ იცი ეს კარგი კითხვა, ეს რეალურად კარგი კითხვა ქართულის რა. პროდუქტ ვებსაიტის სახელის გამოყენებით ცნაური ფილტრია შეიძლება. ხო, რაღაც უფრო საინტერესო მოფიქრება რა. ხო, მე წერმა წავიკითხა, ეს კარგი კითხვა. შემდეგი ხუმრობის request and request breakfast ვიღაცა Chuck Norris on leads to miss the breakfast და breakfast ხო არა რაღაცა Clint Eastwood Chuck Norris-იც არა რაღაცა ისტი ხო მეორე სიტყვა მგონია რომ breakfast-ია რა breakfast რაღაცა breakfast-ი კი არა fantasy Antony breaks slow-ზე ხო არა გამოგონილი სიტყვა breakfast-ი, dinner-ი რაღაცა ეგეთი გათამაშება უნდა იყოს, მაგრამ ვერ ხვდები. Break Furious, Fast and Furious, ძალიან ახლოს ავიფიქრეთ. მართლა Vin Diesel. Break Fast კი არა. ზუსტად მაგას ფიქრობდი რა, breakfast კი არა, Break Furious. მე პროსტო სახეობები ვინ არის? ეს მარტივი იყო რა ძალიან. ასე ოკეი. რა თქმა უნდა. მას შემდეგ რაც 25 წლის ასაკში დიაგნოზი დაუსვეს ლენს ამსტრონგმა გადაწყვიტა შვილებზე ეზრუნა, რის გამოც სასწრაფოდ წავიდა ბანკში დეპოზიტის განსახორციელებლად. აღადგინეთ ერთი ძველებური სიტყვა, რომელიც ძველბერძნული წარმოშობის სიტყვა, რომელიც წინადადებაში გამოტოვეთ. სპერმის ბანკში შვილებზე რანაირად ეზრუნა. შვილების ყველაზე ეზრუნა, თუ უკვე ყავდათ იმას ეზრუნა. თუ უკვე ყავდა მაშინ რა სისხლის ბანკში. თუ სპერმის ბანკია ძალიან ის არის, ძალიან მარტივი და სწორხაზოვანი. თუ სისხლია არ არის ძველბერძნული სიტყვა. კაი იყო სპერმის ბანკში. მართლა საინტერესო.
სამხრეთ ინგლისში არსებული ქალაქის სახელად ბეტლი მე-11 საუკუნის მეორე ნახევარში საზეიმოდ აშენებული მე-11 საუკუნის მეორე ნახევარში საზეიმოდ აშენებული საკათედრო ტაძრის გარშემო ჩამოყალიბდა. მისი ზომის გათვალისწინებით ის დიდად არ არის ცნობილი, თუმცა მასთან უახლოესი ერთი საკმაოდ პატარა ქალაქი თქვენ გას გაგონილი ექნება და ასახელდეს ქალაქი. ბეტლი საზეიმოდ აშენებული ზეიმობენ რაღაცა სამხრეთ ინგლისში. ბეტლი არის ბრძოლასთან დაკავშირებული. დერბი ხო არ არის. ტაძრის გარშემო ჩამოყალიბდა. სტოუნჰენჯი ხო არ არის. საზეიმო არ მომწონს. გარშემო გონილი იქნება. გლასტონბერი ხო არ არის სამხრეთი სტოუნჰენჯი ჩრდილოეთით არის უფრო მგონი. გარშემო ჩამოყალიბდა ბეტლი. როგორც ბრძოლა ხო? დაპირისპირება. მაგრამ არ ვიცი, მოდი იყოს სტოუნჰენჯი. ჰასტინგს არ ვლოდი ამ პაკეტში. ბრძოლაზე სამხრეთ ინგლისში, ოკეი, მეგმარტივი. უბრალოდ არ ველოდი და არ გავყოლი ვარ საყოველთაოდ ცნობილი ბრძოლა სად მოხდა. ოკეი. ტელესერიალში დექსტერი მკვლელი დანაწევრებულ გვამს ტოვებს ჰოკეის სათამაშო მოედნის ცენტრში, იმის გამო, რომ გვამის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა თითქოს შეუძლებელი უნდა იყოს, მთავარი პერსონაჟი მას უწოდებს X-ი მაყურებელმა 1980 წლის ოლიმპიადაზე იხილა. ამერიკელებისა და საბჭოელების მონაწილეობით დაასახელეთ X-ი ორი სიტყვით. 1900 ოლიმპიადა მოსკოვში იყო, ხო? თუ მოსკოვში იყო ამერიკელები არ იქნებოდა ზამთრის ოლიმპიადა ხო არ არის? საჭადრაკო ოლიმპიადა ხო არ არის? საჭადრაკო ოლიმპიადა. ან ჰოკეი ხო არ არის? კაი, გვამის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა. არ ვიცი, ეს არ ვიცი და მეზარე ვიფიქრე. სასწაული ყინულს. ოკეი, კურტ რასელი რო გამოდის ეს ფილმია. ესეც თავი დაიფიქრე, მაგრამ არ ვიცი, რატო არ თქვი. დავიღალე უბრალოდ. შისტოპ კიშლოვსკი იხსენებს, რომ 90-იან წლებში მისი მეგობარი, ცნობილი მხატვარი ანჟეი მჩელკო სახლს არემონტებდა და ბევრჯერ აიძულა უკვე დასრულებული მშენებლობის დეტალები გადაეკეთებინა. განპირობებული იყო იმით, რომ მალენჩკო მუშაში ყოფილი X-ი ამოიცნო, რომლის რესპუბლიკაში X-ებს ექსკლუზიურად პატრიციოსების კლანიდან ირჩევდნენ და ასახელი X-ი ერთი სიტყვით ხო ეს ცენზორია. და როგორც აწვალებდა, ისიც ესეონა ეწვალებინა, ისიც რაღაც მაქვს მოსმენილი გაგონილი არ ნათამაშები. პატრიციები არ ვიცი. მისი პირველი ეკრანიზაცია არ შედგა რელიგიური ფუნდამენტალისტების წერილობითი კამპანიის გამო. მეორე წარმატებული მცდელობის შემდეგ ფუნდამენტალისტური მოძრაობები Universal Pictures-ს მოითხოვდნენ ფილმის განადგურებას, სადაც თავაზობდნენ ფულს ფილმის გასაყიდად, თუმცა კომპანიამ სატყუარად ვერ დაიყოლეს და ფილმი 1988 წელს მაინც გამოვიდა და ასახელეთ წუთის შემდეგ დაასახეთ მისი სათაური. რელიგიური ფუნდამენტალიზმის გამო 87 წელი.
ფსიქის გამოსყიდვას. რელიგიური ფუნდამენტები. და სატყვარ რელიგიური ფუნდამენტალიზმზე რაღაც რელიგიაზე სოფირავი ანიმაცია ხო არ არის. აი არ ვიცი, ამას ნახო რა დავიღალე. ხსნის უგანოს გაიცნო. ოკეი. სმარტები 14. არ ვიცი. 14 არ არის კარგი შედეგი, მაგრამ როგორც თქვი, სამშაბათს მე რო თამაშობ, მადაღლილი ვარ და უკვე ბოლოს გამოვიფიქრე კითხვებზე. ამხელა კითხვებს რო კითხულობ. ხო არ ვიცი 24 კითხვაზე დასვენება რა თამაშობ, ოკეია, მაგრამ მე უფრო ის არის რა. ოდნა დაღლზე ძალიან ჭირს ამხელა კითხვების წაკითხვა და გააზრება რა. ეგ მაგ შენიშნოთ დანარჩენი ბევრი იყო ცოდნაზე, რაც არ ვიცოდი და ბოლოში იყო რამდენიმე კარგი კითხვა უბრალოდ და ენერგია აღარ მიყვა მაგაცი სათამაშოდ რა. იმედია მომავალში უკეთეს ხარისხის განხილვით დაგიბრუნდებით და შევეცდები უფრო დასვენებოდი ვიყო. დროებით კარგი ის დღის ის პერიოდი, რომელ პერიოდშიც ნახავ.